ფონდი ქართულ სპორტსმენ უშანგი კუზანაშვილთან დაკავშირებით კონტროლის პალატის მონიტორინგის სამსახურის გუშინდელ განცხადებას პასუხობს და ამბობს, რომ ის ყოველგვარ საფუძველს მოკლებულია. განცხადებაში გამოთქმული იყო ეჭვი იმის თაობაზე თითქოს ფონდი ქართულ ეწევა ამორჩევლის მოსყიდვას. არადა მსოფლიო ერთვსის და ევროპის ხუთგზის ჩემპიონის ამბოში უშანგი კუზანაშვილი თავისი სპორტული საქმიანობისთვის საქმველმოქმედო დახმარებას ფონდი ქართულდან 2007 წლიდან იღებს. 2012 წლის 19 მაისს უშანგი კუზანაშვილი მეხუთედ გახდა ევროპის ჩემპიონის ამბოში. ამ სპორტული მიღწევისთვის 2012 წლის 28 მაისს ფონდმა ქართულ თავად კუზანაშვილის პირადი განცხადების საფუძველზე გადასცემა სჯილდო $10,000 ოდენობით. ცალკე აღნიშნავთ, რომ ფონდი ქართულ თავის საქველმოქმედო საქმიანობას ახორციელებს 1995 წლიდან, ნათქვამია ფონდ ქართულს განცხადებაში.